Ara sheni bak. Ura sazizgari arseba khar. Ой, მე რა სურტყავენ. გამარჯობა, მე ზაზარ და ეს არის მეხუთე ეპიზოდი RLCraft-ში. წინა ეპიზოდში მოკლედ ეს პატარა სახლუკა გავაკეთეთ. დროებითი სახლია, სანამ გადავალთ, სანამ Waystone-ის გაკეთებას შეძლებთ რო გადავიდეთ. ამ ეპიზოდში გეგმაო რომ XP farm-ი გავაკეთოთ, ძალიან დიდი დაპირე. მეორე ეპიზოდის მე პირდებით გონი რომ XP farm-ს გავაკეთოთ, თქვა დღეს ვაკეთებთ XP farm-ს. დიდი არაფერია იდეაში, მარტივი გასაკეთებელია საკმაოდ და უცებ გავაკეთოთ წესით, ნახოთ რა შედეგებს ადებს. და პლუს Battle Tower-ებში მინდა გასვლა level-ებმა გასაკაცში. Атакис და майнингის და მეჯიქისაც. შეგვიძლია შევდგეთ ეპიზოდს მოკლედ. აი შეგვიძლია გამოვთხოვოთ, ჯერ გავაკეთებ მოდი ნეზერ ვარტების ფერმას, იმიტომ რომ ძალიან მჭირდება ელექსირებზე. და მე გავაკეთებ სადმე იქითონ ხარ XP farms. ესეთი გამოვიდა ჩვენი პაცია ნეზერების ნეზერ ვარტების ფერმა. ეხლა XP ფერმა გავაკეთე, მოდი ესენც გადავიტანოთ იქით. პარემერც სიცოცხლეში იყოს ეს ალქიმის რაღაცები. და ახლა გამოვხარო სადმე XP ფერმა. კარგი, მოკლედ რაღაცა ესეთი გამოგვივიდა. ახლა აქ შეგვიძლია ცეცხლი დავანთოთ. ცეცხლზე როგორც ვთქვი, წინაზეც ახსენე, ლავაზეც, ცეცხლზეც და კიდე რამოდენიმე ტიპის სითხე არსებობს მაღაზე. მაღაზიდან მიახლოებისას ჩნდებიან მაგასთან მიახლოებისას ჩნდებიან მობები. ამ შემთხვევაში ჩნდება მობი, რაღაცა ცეცხლოვანი მობი, რომელიც აჩენს გიგდებს უფრო სწორად ქვანახშირს, ბლეიზროდებს და რაღაცებს კიდე ზუსტად არ მახსოვს. და ცოტა ხანში გავტესტავთ ახლა. ცოტა ხანში კი არა, ა მქონია ზაჟიგალკა. ასანთი, სანთებელა. ახლა გავტესტავთ როგორ შედეგს დადებს ჩვენი ფერმა. შეიძლება ძველი XP farm-ის guide-ი იყოს და არც არაფერი მოგცეს, მაგრამ ნახოთ. Charcoal და Blaze Rod-ები ძალიან კაი იქნება ისე. გაჩნდა ჩვენი პირველი სტუმარი. Looping Image-ის მარცხენა ხელში. ისი კატეგორიჭედა. ეს მაგლა უნდა ჩემკენი წამოხვიდე ჯიგარ. ჩემკენ. არა, დებილები არიან. ო, კაი, დამშვით. ვინაც გამოძრე სლაბში. ესეც სლაბში არ ნაძრენდეს. Charcoal-ი და Blaze-ები, ნუ ცოტა სხვაძლოს. Ascender Blade-იც მოგცა დაჟე თავისი აითემები. მაგრამ მაგებს ისეც ბლომად დაყრიან ახლა. ეს ცოტა შნებიან ძალიან, ან დიდ ტერიტორიაზე უნდა გააკეთო, ან ან რა ვიცი, თან უნდა გააკეთო. იმიტომ რომ ესე ცოტა რავი. შემიძლია Battle Tower-ში წავიდე და 10-ჯერ უფრო სწრაფად ვიშოვო XP. ეს დიდი არაფერი გამოვიდა ეს ფერმა ჩემი აზრით. What the fuck? ეს რა არის? ეს გიჟი ხო არაა ჩემი? რა მხელა HP აქვს? და რამ ხელას მიртყავს, ანუ კაი. თან მითხრევს ბიჭო. კაი, აქ ვერ ჩამოდის? გონი ვერ ჩამოდის აქ. ეს რა ჯანდაბაა, კაი რა. თუ ძმა ხარ იმენა. ახლოს რომ მივიდივარ მითხრევს ეგრევე. აუ, ეს რა კიბოვი კიდეც ჩემი. არა შენი. ან საიდან გაჩნდა საერთოდ? ვინ არის საერთოდ? რა უნდა? მიდი, ცოტა დაშჩა. ყურა საზღარი არსება ხარ. ამ ხელა დიმეიჯი რატო აქვს? რამდენი პროცენტი HP დაშჩა? 6 თუ 8 თუ? მოკვდა, ჩაძაღლდა. ერთი ოფსიდიანი მოგცა, მადლობა ძალიან დიდი. ეს თამაში როგორ უნდა ითამაშო ჰარდკორზე? საერთოდ არ მესმის, აი ოდნავაც არ მესმის. ანუ რაღაცა გაჩნდა უბრალოდ სახში.
და რავი, გაგოძოს ახლა 7-ჯერ. ეს რაღა, კაი, ჩემი. აუ! რა დავაშავე პროსტა. მან დგას ისე. ეს ფარმი რო გავაკეთე, ან ფერმა რო გავაკეთე, მაგიტოა. ლოგიკა სად არის, რატო? ან რაღაცა რეარ სახეობა გაჩნდა მაინც და მაინც, რაღაცა ჩოულები კი არა. და ეს რაღა, ბიჭო, რა დავაშავე რა. ანუ იმ ფარმის ბრალი, ფერმის ბრალი ანგონი. უეჭველი ფერმის ბრალია, რაღაცა ძალიან ბევრი რო ჩნდებიან უეჭველი, ეგენი ატრიგერებს ამათს. XP ფარმის გამკეთებელს აწი. ვახ, ჩემი, წადი გაქრი რა. შეხედე მას. შეხედე. წამოდი გარეთ, მაინც წამოდი. კედლებში ცო დადის თან. წამო. თუ არ დადის კედლებში, არ დადის? წამოდი, ამოდი. აქ ვარ. ვერ გადის კედლებში? რა დავაშავე ამისთან. უბრალოდ პატარა XP ფარმი მინდოდა. კაი, მოკვდი აწი რა. ექვსი პროცენტი დასჭა. ზღრობა ეს ყველაფერი. ახლა კონა შევარდეთ, უცებ გავთიშოთ ეს ყველაფერი. ჯერ დავხოთ თაკედან უცებ. მე შევიდეთ, გავთიშოთ საცხები და დავიკიოთ ეს ფერმა საერთოდ. უბრალოდ ბათლ თავერებში ვივლი გავერთები მაინც. აღარ მინდა არაფერი. ასე დასრულდა მეგობრებო ჩვენი XP ფარმის ამბავი. ამას აღარ გავაკეთებ აღარასდროს. მადლობა, ძალიან გავერთე. ძალიან კაი იყო. კარგად. ეხლა გავაკეთებ invisibility potion-ებს. რვა წუთიანებს. და რაღაცებს თავებს დაგეთებს უფრო მარტივად გავიტან. ან თუ დამჭირდება რაღაცებში გაპარვა გამოპარვაში. და პლუს ვეცდები სკილი გავწია ცოტა agility-ს, რო sticking-ი გავაძლიერო, რომ მე აგერ. პრინციპში არ გჭირდება იდეა შენზე პირდაპირ stealth-ი გავაძლიერო. Stealth-ი არის, ვინც არ იცით, ან მიპარვა არის და ძალიან მარტივია, თითქოს ვერ გამჩნევენ, ძრო გამაქსავ მაგას. ზედ თუ არ დაადექიტებს, მენა ვერ გამჩნევენ რა. ნუ რა თქმა უნდა, დრაკონებს და ეგეთებს არ ეხება, მაგრამ პატარ-პატარა მობებიაც არის, ძალიან მარტივად გავაგდიხარ მაგათ. და ესეც ჩვენი 8 წუთიანი potion of invincibility, invisibility, უბრალოდ. აქ დავტოვებ უმეტესობას, 200-ს წავიღებ მარტო, 400-ს დავტოვებ. ე. სწორი პოვეთ უცებ. პატარა დენჯენი, დენჯენიც არ არის. უუ, recall potion-ები შენ გაიხარე. შენ გაიხარე, რა კაია. ლეიზ მოსახე გაგოძრა, ეგრე არ განმეოდე, ცოტა ისე ჩავიდეთ ფრთხილად. აუ, მე გადავები როკ. როკი ქვია, ამ პატრიმას რა ქვია. პრიმას, რომელსაც აყავ ხარ ჰაერში. და შილდის წამღება და მოვიწყე რა, ჯიგარი ვარ მე. კაი, ეს იყო და საქაურობა, წავედით ზემოთისა. ეს სოფელია. არ ვარ თაშკარად ნაყოფი არიქა. ახალი სოფელი გავაძრეთ. იმედია ლაიბრარიანი იქნება. ნახოთ ერთი რა ბიჭები არიან. ლაიბრარიანი არიქა. აი შენ მოდი ახლა. აა ჩახტი აქ. ჩახტი. აი ბიჭო, დაშჩიმენ თელ ცხოვრება. და აქ უნდა გქონდეთ waste home-ის, ხო? კი.
Ուրդիս էր հաղարի։ Հաղաց դու դիեկլսի ես ավիտ հայդը թավի օգս մոմծ արի թան։ Ինձ է մանաս կադավոլ, թան սոպլս մողջ չէ։ Չերջովի դիդի լուտի առապերի է սոպլ չիղաց սաչպնավից ամրավիտա պրոստա։ Հանու լայբրարիան ու իպովիտ է գանի թավարի։ Նախոտյակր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 
ой, я кит мёрзо пелио. Да, а есть драконис данцория нахеват. Ой, чавидит аба иса. Саинтересу арапери моклет ами классияши. Аба гаудит мёрзо плюс михарес. Куките дракони арари ахлос. Кей дракони ахлос ари, каргат икави, пока. Да, осо так драконис нишани. Да, цавидит. Snoopachu was here. What the fuck? My name is Dablas, it was dungeon, I did deal with it. Opa, battle tower. Pulla opt. Ah, cut sorry, I'm a mongreolian, 300 projects. Oh, I'm a client than greolian, but this is too little, the mayor is too little. Кай я кавотенот, да гадавидет мере икит батл тауэрши. Ик цаан гасахарабели амбавия, имиту ро кай блумод икспис моухэвот. Икспис да айтэмэц гуна уэчуали, ай уэчуали гуна зэда сулзэ мотасартулис айтэмэби. Циянз голэми ро гава актиурэт тэра мэсу дагубрида. Ай я гуна ро арша гошалос да амжиат маниц камовитанот лути балумдэ. Сад ме ми вимало такет кондес база, Стеоз мчирде па сада камекца, ак. Ай. Стеоз мчирде ба роке бисмо сашина урублат кони. Спринове маун теби ро. Инвизибилити паушенит вера валт. Имито ро цар тарик нема мартиви. Ертмо ма инцоша гомчиниос. Да плиус... Инвизибилити марта мушавц, ту змани аргацуя. Да, ехакт шишуали надат варшевал мокле дроткот. Кари ден оцти исон тэли имис гамотанас, тэли лутис гамотанас рам. Тавари рикол паушен еб мигуак, рураме укару дави хио туцеп. Ега висуя цавит. Эс чуэн пирвали сартули. Чапи хитавал да мэри давац от кари ден. Мара моди гауит холес цин циян зиас даме марта. Блейзиро гачта чен цхуир цин. Сахеро гамадзро. Да авалисо гари ден. Чкуян урат мюлу гет. Чес туанзо висцал урат муди. Ай? Ай, ес ткуй зустат. Блейзи мидгас цхуир цин. Мокали, хе? Ау, рамден икс писал игреп, ой, мир рамден икс писал игреп. Узат хутмедан девар, тук ваш шуиди хатка стали мокца плюс. Цера кутят ауха цава гуци. Цанарат, назад, ламазад. Кай, мокле дефенсия вуган тоз даут хзе. Атаки цхрамет зяу циет. Та гезеринги тэпсмэнзэ байраджэ, тэпхэнзэ яуцээд. Ой-ой-ой-ой. Яуцэп амовэд и гадсуа самбэб. Ой-ой-ой-мэ. Мэрцэмэ дамшу дэтхуэла. Чанта давитрия ямцамс. Ერთი რამდენ სლოტს გამოტეს არ მახსოვს. ერთი 27 სლოტს გამოტეს გონი სამ წკრივს ეგეც. Ცე მარტივად შეიძლება grappling hook-ით ან ყველაფრის challenge-ში რატო არ დავითრიე არ ვიცი. ეს არის ბოლოს წინის წინა სართული გონი უკვე. Gold armor-ის დავითრიეთ. Კიდე ერთი გადასადნობად. Glowstone-ის წავიღოთ.
აი აქ უკვე უნდა გავწმინდოთ საფრთხეები, იმიტომ რომ აუ, არა. არა. შემეშვი. ო, აქ ცოტა სერიოზული ბრძოლა მოგვიწევს თქვენი. მე ძალიან კარგად მიდიოთ. ჩერჯერობით. საიდან ჩამოხდი? აი, ეხა ზედა სართული გავწმინდოთ. და მე რემ სართულზე ჩამოვრუნდეთ, მაგრამ იქ ზედა სართულზე კიდე chests თუ გავარტ, კიდე გოლემი თუ გააქტიურდა მაგის გამო, თავსაც მოვიკლა პირდაპირ. აი, ეხა chests შევე ხო? სათავე დასრულდა ჩვენი კარიერა. ასე რომ აი, აქედან ხოცოთ. აი, მოდი დაბლა სართულიდან ამოვიდეთ, ჯობია. და ადამიანოთ შევიდეთ, თორე აქედან chest-ი რო არის, ახლოს გული მიღონდება, იმენა გონი რომ გავარტყა და წყვის წინას სართული. მიდივართ chest-ზე, მიწოცკებით. აჟენა, ვაიმე, რამის. მოჯენა კლიკი წავიღეთ. წნარად, ნაზად, ლამაზად. დავდეთ. გავხსენით? კაი, ასე. დავამოღავეთ. კარგია, კარგია, კარგია. ეს ლუტი შევინახოთ, უსაფრთხოდ გავიტანოთ სადმე და მოვიდეთ მე ბოლო სართულის გასალუტად. დავადით. ბოლო სართულის ლუტიც გამოვიტანოთ და ეგ არის. დავადით აქ. ესე იგი ვიცით, რომ chest-ები არის აქ. ჩვენ გვინდა ჯერ, რომ დავუბლოკოთ ხედვა იმას გოლემს. არა შენი ფაკ. ის განადგურებს ახლა ყველაფერს იკოვში. დებილი ვარ, ერთი იმით წინ უნდა დამენგრია, რა ქვია, ერთი ბლოკით წინ უნდა დამენგრია პროსტა და გადავრჩებულით. აბა მივაკითხოთ ერთი. რა ხდება, რატო არ მანგრევს, რატო არ ლეწავს? ან პოუშენი დავიჭიროთ ხელში რამე. წესით უნდა აფეთქებდეს ყველაფერს. სადმე ხوار ჩამოვარდა ახლა ზედა დავახტეს. აა, იქით ისრის რაღაცა. აა, აი, დაიწყო. სად ისრის, ვის ისრის პოსტა? თან დაბლიდან ისრის, დაბლა სართულზეა. აქ ხო უეჭველი აღარ დგას. კაი, აქ აღარ დგას. ეხლა მჩეს რომ დავაჭირო, რა მოხდება? აა, აფეთქდებით. ბ, მოასწრებ ტელეპორტით გადასვლას, ც ლუტს ავიღებთ. რაც ძალიან მეეჭება. კაი, მოდი რაღაცები გადავყავოთ, იქნებ უცებ ავიღოთ რაღაც ლუტი, რაც არის, ცოტა მაინც. აუ, ლოქტარიო. აუ, ლოკპიკები გადავყარი ამ წამს შენი. ან მოკვდებით, ან კაი ლუტს უშოვით. ან შეიძლება პოსტა გადავრჩი. Всё. უმარტივეს. Easy. არც მიფიქრია რომ არ გამოვიდო და ანუ მაგდონის თავდაჯერებლობა როცა გაქვს, მარტივი არა ყველაფერი რა. ერთიაც გამოჩნდა არ მითქან, სკილებში შედიხარ რომ დააჭერთით all skills, აქ არის რაღაც პატარა ability-ები რა. მაგალითად defense-ის ability არის ერთ-ერთი. ყოველ 60 წამში თუ შენ რაღაც დარტყმული კლავ და პირდაპირ სახეს თუ გაძრობ და სახის გაძრობის ნაცვლად ნახევარი HP-ნ და დაგიყვანს. ესეთ რაღაცები ატაკზე არის მაგალითად ყოველ მოკლაზე რაღაც ორ წამიანი ბაფი გედება ყოველ რაღაც მოკლაზე და ასე შემდეგ რა. ნამდვილად ღირს უეჭველი აიღეთ სკილებთან, არაფერი არ ღირს იდეაში ამ ბილეთების აღება, შეგიძლია დააჭიო და აიღო უბრალოდ რა. სკილ პოინტებს ხარჯოთ ცოტას, არა ეგ არაფერი ეს არის. დავდით და უბრუნდეთ. ლუკი მწყურია. და მეორე. თუთი ყუში. იგინა მოვიშინო. კაი, აქ ვართ უკვე, სადაც შინდებიან ხო? მოვიდეთ მეტი 2 3 4 თ მაღლა. უბრალოდ ადამიანებს მოანგრიოთ სპაუნერი. არასწორი მართლობით გადავთხარე. ესეც მეორე სპაუნერი. ეხლა ჩასასვლელი უნდა გავაკეთოთ კარგად. ჩესტის ჩამოტანა და ატანა შევძლოთ. ისეთი გამოცდილებები მაქვს უკვე სერიოზულად მეშინია იმენა რომ გაიგვაძებს ის სართული სუფთა. ეს სუფთა.
შეო სართული სუფთა ხელებიდან მოუშოვეთ ყველაფერი. მივედით ახლოს ჩესთან, Shift-ი მარჯვენა კლიკი წავიღეთ. Easy, so far so good. ჩერჯობთ ყველაფერი კარგად მიდის. წავიდა მეორე მისვლა. მივედით ახლოს Shift-ი მარჯვენა კლიკი წავედით. ეს ნეტა გამორჩა დეველოპერს თუ სპეციალურად დატოვა. სპეციალურად დატოვების კოლაბაზიც არაა, ცოტა სხვა შეიძლება ის კაი დაძაბული ვთამაშობ იმენა. ჩართული ვარ რაღაც ძალიან. მაგრამ მაინც მგონია რომ გამორჩეთ. კაი, ეხლა მთავარი იგივე შეცდომა არ დაუშვათ რაც წინაზე. ყველაში ყველაფერს შეშველება. ამის მაღლა აქ არის ჩესტი. წინაზე ეს დაუნტრია, ეს ბლოკი და ეგრევე გააქტიურდა. ამჯერად უნდა დაუნგრიო წინა ბლოკი მაგისი. კაი, როგორც თქვით, წინაზე თუ ეს დაუნგრიეთ, ეხლა ეს დაუნგრიო. არაფერი მოხდა. და ეს უნდა აი ასე. ერთი ნაწილი წარმატებით დასრულდა. ეხლა უკვე უნდა გავაკეთოთ ასასვლელი. Всё, ავდივართ. არა, ჯიგა, რა თავი რა უყო დამინახავს. გარიდან უნდა გავაკეთოთ მაშინ. როგორ გავაკეთოთ წინაზე აღარ მახსოვს. ზუსტად ჩესტის უკან უნდა ავიდეთ ზუსტად. თუ დაგვინახა, კარგად იყავა. ჩესტი გვაქვს ზუსტად აქ, ხო? ანუ აქედან უბრალოდ აი აქ უნდა დავდგეთ რა. რა გახდა? სადაც აბა ასე. კი, ასე ყოფილა. უმარტივესი. უმარტივესი. კარგია, კარგია. მეცველოდის იმართლა გითხრათ. აუ შენ დედა ცოტირე. რანაირად, ეხა რანაირად გაიღვიძა ვერ მეხუთი დამინახა? საიდან მე? ვასმო უწყის შეგარაფერი ნახევარზე მეტი მეტი წამოვა, ნახევარზე მეტი კი არავე, ძალიან ბევრი ლოდი წამოვა და ერთი ცალი პატარა ჩესი ლოდი გამოგჩა უბრალოდ. სად ჯანდაბაში წავიღე ეს ლაიბრარიანი უკვე? აი, ვაიმე სოფლეს დავარტყი. ვაიმე. ვაიმე რა სურტყავენ? საღოლ ჩემი, საღოლ აეგისები, საღოლ. საღოლ ბიჭები ყოჩართ. აღარ ქნათ მეორეთ არასდროს. ესეც ჩვენი ლაიბრარიანი. მოდი ეს სკოუპი გამოვართვათ, რაში მჭირდება, არ ვიცი. ოპა, აი, ეს არის. რასაც ვეძებდით მთელი ამ დროის განმავლობაში. რამდენი ხანი პროსტა. და ესეც კაი დილი აქვს, სხვათა შორის, ექსპის მოსაგროვებლად კაია. ნუ რა კაი ბიჭია. არც გვიბრაზდება, არც არაფერი. რამდენი ექსპი წავართვით უკვე ნეტა იცოდეთ, წავართვით რა მოგცა. ეხა ნელ-ნელა უკვე მივაწვევი Iron Skins, ეს არის 5%-ით გაკლებს შემოსულ damage-ს რა. ძალიან გამოსადეგია. და მაგ სკილების განვითარებას მივაწვევი უკვე, იმიტომ რომ XP საშკარად შოულობთ კარგად უკვე. დაჟე წიგნები კიდე გვაქვს ბევრი სახში რომ მოვიდან კიდე. თუ ეს არ იყო. ესეც გეზერინგ 20 ლეველი და ესე ბილითიც ავიღეთ. 10 უკვე სკილებს მივაწვევი, ესე კონკრეტულად აღარ მჭირდება მაგრამ ეს გაძლიერება. რისთვის ჭირდება 112 ათაკი მაგალითად. ა გოლემ არმორისთვის ალბათ. კარგად თავკაჩეთ ლეველები უკვე თითქმის ანუ რაღაც mid game-მდე გავიმაქსეთ რა. აი ხანი გვეყოფა ეხა ეს სტატები. კარგი, მოკლედ აქ დავასრულოთ ჩვენი მეხუთე ეპიზოდი, გამეწელა ცოტა გადაღება. კაი ეპიზოდი იყო, სკილების ხვით ძალიან დეფენსიოზა 4-ზე, ატაკიოზა 4-ზე, გეზერინგი 20-ზე, ბილდინგი 16-ზე, მაინინგი 16-ზე და პლუს გადავედით უკვე შემდეგ ეტაპზე, ასე ვთქვათ, სკილების გაძლიერების, აქ რენდომ კრიტებზე, მელე დემეიჯი, სტელსი, ეს ის, მოკლედ, კაი პროგრესი განვიცადეთ რა. მიუხედავად იმისა, რომ ერთი ორ ბათლ ტავერში დავფეილდით, მაინც. ძალიან დიდი მადლობა რომ მიყურეთ, გამოიწერეთ არხი და შევხვდებით მე 6 ეპიზოდში.